არნოვის და მცხეთის ქუჩებზე მიმდინარეობს მნიშვნელოვანი კაპიტალური სამუშაოები, იცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, კეთდება სანიაღვრო სისტემა, ეწყობა ტროტუარები, მთლიანად თავიდან ბოლომდე იგება გზები. აღნიშნული წლიდან გამომდინარე ძალიან ინტენსიური სამუშაოების შედეგად უახლოესი სამი კვირის განმავლობაში, ვიდრე ქალაქი სრულად დაიტვირთება, ჩვენ ამ სამუშაოებს დავასრულებთ და ორი ძალიან მნიშვნელოვანი დამატებით ახალი პროექტი გვექნება ქალაქში. იგი მე, ხო? ბატონ დავით. უკაცრავ ჩვენ რას ვიღებთ? როგორ ამ ჩემი ნება არ არის რას ვიღებთ? არა, კი მე პრესსამსახური ვარ უბრალოდ. კი ბატონო, გავსვავ შეკითხვას და გაიგებთ თქვენ თვითონ. ბატონო დავით, როგორ შეაფასებდით თავისთავად იმ ფაქტს, რომ თქვენი ხელისუფლებაში მოსვლიდან სამი წლის თავზე თქვენი რეიტინგი 20%-ს ქვემოთ არის ჩამოვარდნილი. არ არის ჩემი საქმე არ არის? არ არის ჩემი საქმე, მედია ვარ მე და ანუ ჩემი საქმე არ არის. ჩემი პრესსამსახური აქ არის. ანუ თქვენ რო ქუჩაში გადაგაცმეთ, მე მგონი კითხვას ვერ გაგისმევთ? დამისმევთ კითხვას, მაგრამ პრობლემა არ არის. მიმართეთ პრესსამსახურს. ჩემი საქმე რა არ არის? ჩემი საქმე არ არის მმართველი პარტიის მხარდაჭერაზე რეიტინგი. კი ვიცი რო გიშლით. ხო და რატო? ეს არის აო, ეს არის პროვოკაცია. რატო გესაუბრებით? ხო ქვებს ხო არ ვისვით? პამიდორს ხო არ გესვით? წიწილებს ხო არ გესვით? წიწილები ან კვერცხებს ხო არ გესვით, როგორც თქვენი თანაგუნდელები? ვეუბნებით ხო არ გექცევით, ვდგავარ და კითხვას თქვენიც თქვით, რომ გვიშლით ღონისძიებას. ქალაქის მოქალაქე ვარ. თქვენი პირიც თქვით, რომ გვიშლით ღონისძიებას. უხერხულია. საკურველია გიშლით, იმიტომ რომ სირცხვილია თქვენი უბრალოდ. გეგმის თქვენ არ გიხარიათ, როცა ქალაქში კარგი საქმე კეთდება. თქვენ ძალიან შლით მიხარია, ძალიან მიხარია ხო, კარგი გზა რომ კეთდება. იგება. ნამდვილად ვისურვებდი, რომ როცა ხელისუფლებაში მოხვედით, მაშინვე გაკეთებულიყო და არა არჩევნების წინ ორი კვირით აქ ძალიან ბევრი თქვენი ტელეფონით გადაიღეთ ეხლა, როდესაც ხალხი მოდის და მადლობას უხდის მერს. თქვენ მოდიხართ და შლით ღონისძიებას. დავასრულოთ თუ შეიძლება. არა, მე მაშინ თავიდან ბოლომდე გაუშვით ყველაფერი თუ შეიძლება. მადლობები. თქვენ როგორც მოსახლეობა მოდის და მადლობას უხდის მერს. არ გისწავლიათ, რა ჟურნალისტის გადასაწყვეტია რას გავუტოვებთ ეთერში და რას არა? კი, ჩემს სივს შემიძლია ეხლავე გადმოგიცემ ტელეფონს და უბრალოდ თქვენი ტელეფონი დაკავებულია ამ წუთას სხვა რაღაცით და პროვოკაციით. მაინტერესებს განუყენებლად მაინტერესებს რაზე საუბრობთ? ქალაქის არჩეული მერი ბრძანდებით, ანგარიშ ვალდებულება გაგიზიარებთ. საუბრობთ დროა. მე მოქალაქე ვარ, ჩემთან რომ ანგარიშვალდებული ბრძანდებით. მე კი არ დააგეტევ. სამუშაოებზე თქვენთან ანგარიშვალდებული მე არა ვარ. არა ხარ ჩემთან ანგარიშვალდებული? არ ხარ და ესენი მომწონს რასაც მეუბნებით, იმიტომ რომ აი ამას გავუშვებ. თქვენთან პირადად არ ვარ.